მადლობამ. Ძალიან ძიმე დღეები ადრეს უკრაინაშიც, ჩვენს რეგიონშიც და მთელ მსოფლიოში და კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი თანადგომა გამოუცხადო გმირ უკრაინელ ხალხს და კიდევ ერთხელ ვიტყვირო საქართველოს ყველაფერს აკეთებს. საერთაშორისო ასპარეზს და ჰუმანიტარული დახმარების საკითხებს რომ გვერდით დაუდგეთ უკრაინას და უკრაინელ ხალხს. ელჩის გაწევაზე იყო ლაპარაკი და მინდა ვთქვა რომ დღეს საქართველოს საელჩო, ჩვენი საკონსულოები და საელჩოს და საკონსულოების ყველა თანამშრომლები არიან იმ ცირერიცხოვანი ქვეყნების რიგში, რომლებიც ამ ძიმე წუთებში არიან უკრაინის დედაქალაქში, არიან იმ ქალაქებში, სადაც საკონსულოებია და ერთი წუთით არ მიუტოვებიათ მათ თავის სამუშაო ადგილი. ყოველ წუთას ისინი გვერდით უდგანან უკრაინელ ხალხს და ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც იქ არიან. გავიმეორებ გერმანიის კანცლერის ბატონ შოლცის სიტყვებს, მე მგონი მასზე ზუსტად არავის არ აღუწერია ვითარება, რომ ახლა რაც ხდება, ეს არის კატასტროფა უკრაინისთვის და ეს არის და მთელი ცივილიზებული სამყარო ამ დღეებში უნდა გაერთიანდეს უკრაინის დახმარებაში. მაგრამ ამავე დროს ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს კატასტროფა ავაცილოთ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს და ამ ფონზე. მე მგონი საქართველო არის ერთადერთი გამონაკლისი ქვეყანა მსოფლიოში, სადაც რადიკალური ოპოზიცია ცდილობს, რომ აი ამ კონფლიქტში, ამ კატასტროფაში საქართველო რამენაერად კონფლიქტის და ომის მხარედ გახადოს. ძალიან ბევრი ისეთი განცხადება მოვისმინე დღეს, რომ მთლიანად შემეცვალა ჩემი წინასწარი განცხადების ტექსტი და რა ვიცი, არ ვიცი როგორ ჩავეტევი დროში, წინასწარ გთხოვთ ამისთვის, რომ მცირე დრო დამიმატოთ. ქალბატონმა დეკანოიძემ თქვა მოსკოვის ხარეს გეხართო, ბატონ მელისაშვილმა რითვერ დაამთავრეთ ეს ცხრა წელიო. დიახ, ვერ დამთავრდა ეს ცხრა წელი, იმიტომ რომ ის ცხრა წელი, ვინც იყვნენ, დღეს ის სწორედ ის ადამიანები, ის პოლიტიკოსები არიან, რომ საქართველო ამ კონფლიქტში მხარედ აქციონ და ჩაგვთონ ამ ომში. დღეს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის მშვიდობის შენარჩუნება და ჩვენი დასავლური კურსის შენარჩუნება დაკავშირებულია მტკიცე და გონივრული პოლიტიკის გატარებასთან და აქ შეცდომის უფლება უბრალოდ არ აქვს. ეს იქნება დანაშაული ჩვენი სამშობლოს და ჩვენი მომავალი თაობის წინაშე და ფაქტებით ვილაპარაკოს თვით ვის მხარეს დგას. ფაქტებით ვილაპარაკოთ, რადგან აწუხებთ ამ ადამიანებს, ჩვენს ოპოზიციას გულისხმობ. მათი ჩადენილი დანაშაულები და ამიტომ ახსენებენ თვითონ ვინ ნარატივს, რომ ვინ დაიწყო ომი, რო თითქოს ირაკლი ჩიქოვანი, რომელიც ტრას მაშინ დიპლომატიურ სარბელზე იყო, რამე საქმე ჰქონდა მას, რამე შეხება ჰქონდა სტრასბურგის რეზოლუციასთან. სტრასბურგის რეზოლუციას ხელი მოაწერეს პოლიტიკოსებმა, საქართველოს პარლამენტის წევრებმა ნაციონალური მოძრაობიდან და ამ დოკუმენტში კაფიოდ დააბრალეს საქართველოს, რომ საქართველომ დაიწყო ომი, საქართველომ გამოიყენა მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ საერთაშორისო კონვენციებით აკრძალული კასეტური იარაღი და სხვა კასეტური ბომბები და სხვა შეიარაღება. სხვათა შორის ეს მხოლოდ ამ რეზოლუციაში კი არ წერია, ეს დაადასტურა არაერთმა მაღალმა თანამდებობის პირმა მაშინდელმა, მაგალითად დაადასტურა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ბატონმა კაპანაძემ, დაადასტურა თავდაცვის მინისტრის მოადგილემ ბატონმა გიორგი მუჩაიძემ, დაადასტურა ბათუ ქუთელიამ, მათ ეს უთხრეს Human Rights Watch, რომელიც გამოძიებას ატარებდა ამ თემაზე. მათ და ჰაგის საერთაშორისო სასამართლოში შეიტანეს სარჩელი, რომელიც არ მიიღო ჰაგამ, იმდენად არაკომპეტენტურად იყო დაწერილი და ალბათ შეგნებულად იყო ასე არაკომპეტენტურად დაწერილი. მათ არ მიმართეს ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს, სადაც პირველივე წუთებს, რომელსაც პირველივე წუთებში მიმართა ბატონმა ზელენსკიმ და როდესაც იქ ჩვენ ვიბრძვით დღეს, რომ დავადასტუროთ, ვინ არის აგრესორი, ვინ არის ოკუპანტი, ვინ ჩაატარა ეთნიკური წმენდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ვინ არღვევდა იქ ადამიანის უფლებათა და ჰუმანიტარულ სამართალს, სააკაშვილი და მისი გუნდის წევრები ჩვენ გვებრძვიან, რომ რატო შევიტანეთ ააგაში ეს სარჩელი, იმიტომ რომ მათ ტკივათ, მათ რაღაცა წუხებთ ამ ბავში და აი აქ არიან ისინი მოღალატეები. თვითონ რო დარჩენილიყვნენ ხელისუფლებაში, სტრასბურგის სასამართლოს წავაგებდით ჩვენ რუსეთთან, სასამართლოს, რომლის ყველა მტკიცებულება წააგეს და მადლობა თეატრულუკიანს და მის გუნდს, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს სასამართლო ჩვენ მოგვეგოდა. დღეს სწორედ ეს თავარი გადაწყვეტილება არის ჩვენთვის, რომ ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლოშიც მოვიგოთ და ყველა დამნაშავე მაგოს პასუხი სისხლის სამართლის წესით, საერთაშორისო ტრიბუნალის წინააღმდეგ. ეს არის განსხვავება მათ პოლიტიკას და ჩვენს პოლიტიკას შორის და ძალიან მძიმე დღეებია კიდევ ერთხელ ჩვენი თანადგომა უკრაინელ ხალხს და უკრაინის სახელმწიფოს და ამ მძიმე დღეებში ჩვენ უნდა გავიაროთ ისე, რომ გადავარჩინოთ ჩვენი სამშობლო.